ერთ-ერთი ალბათ ყველაზე სარისკო გზა არის, რომელიც ჩვენთან ჩვენ რეალობაში არსებობს რა. Да, იქ არის რამოდენიმე ადგილი, სადაც კედელს, ანუ სამაგრი კედლის გაკეთება მაინც აუცილებელია და სტიქიის პრევენციის მიზნით მომავალთლის ბიუჯეტში ახალქალაქის მუნიციპალიტეტმა ჩაცვა დაახლოებით 50,000-ის ანუ სამაგრი კედლის სამშენებლოები. ალბათ ეს არ იქნება რაღაც ერთიანი ესეთი კედელი, ეს იქნება კონკრეტულ ლოკაციებზე, სადაც უფრო მეტი არის მაღალი რისკია, ასე ვთქვათ, ზედაფენების დაძურის. დაახლოებით იქ ზევით 3 სოფელია, მაგრამ ამის გარდა ამ გზას აქვს ტურისტული დანიშნულება რა. ამ გაწმენდითი სამუშაოების დროსაც, როცა ქვევით გადაკეტილი ჰქონდა ეს გზა ჩვენ და ნიშნებიც იდგა და რაღაცა, აი მოტოციკლეტებით და რაღაც ესეთი მიმით, ეს ტურისტები და ველოსიპედებით მაინც ამოდიოდნენ რა. მე იქ ამ ხელით გადაქონდათ, რომ ზევით ასულიყო, იმიტომ რომ იქიდან ფანტასტიკური ხედი იშლება მთლიანემაზე, რა ქვია, ამ ხეობაზე და ეს ისეთი მომენტი არის, არა მარტო ის, რომ სოფლის მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ მიწები ქვევით აქვთ მათ, იქიდან ჩამოსვლა და რაღაც საკმაოდ, ისე რომ მოუარონ მეორე გზით, დაახლოებით 40 კილომეტრი თუ გრძელდებათ გზა და ესე კიდე ფაქტიურად 8 კილომეტრიანი მონაკვეთი არის, რითაც ჩადიან რა. და ეს ერთია, რომ მოსახლეობისთვის უფრო კომფორტული არის ამ გზის არსებობა და მეორე ტურისტული დანიშნულება, რომ ის ტურისტი, რომელიც მოდის და ხედავს, რომ გზა არის ასასვლელი და იქიდან ფანტასტიკური ხედები იშლება, ყველა სურვილი აქვს, რომ რა ტრანსპორტიდაც არის, რომ ავიდეს ზევით და იქიდან ეს ხედები დააფიქსიროს.